მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. აი ესეთი. ასე თემაზე, რა მოიჩქარის თქვენკენ? რა მოიჩქარის? აი ესე, აი ესე. მოქრის თქვენკენ, მოდის თქვენკენ, რა მოიჩქარის? ნახოთ, აბა რასაც თქვენ ელოდებით. ნამდვილად ის არის, რაც მოიჩქარის? აბა ნახოთ. რას ელოდებით თქვენ? პირველი შეკითხვა. რას ელოდებით? პირველი ვარიანტი, პირველი შეკითხვა. ვინც მისმენთ ახლა? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხი. ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის, პირველი შეკითხვა. რა მოიჩქარის? რაც გულით გინდათ? ნახოთ, აბა რა გსურთ თქვენ გულით? რა გსურთ თქვენ გულით და რა მოიჩქარეს თქვენთვის? სამ-სამი არკანი ამოვიღოთ, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ. ნახოთ, რა მოიჩქარეს თქვენთვის? პირველი ვარიანტი, პირველი შეკითხვა. თქვენ თუ მაგიის ზეგავლენის ქვეშ ხართ, ის მაგია სუსტდება. ეს მაგია სუსტდება და თავისუფლდებით რაღაც ძალიან ისეთი შემბოჭველი გრძნობებისგან. თითქოს მოლოდინის რეჟიმში ხართ, რაღაცას ელოდებით, ელოდებით ავადმყოფურად ელოდებით. და ეს თქვენ ცუდად ხდით. თქვენ განთავისუფლდებით აი ამ რაღაც მიჯაჭულობისაგან. შეიძლება ეს ხდებოდეს სრულიად ბუნებრივად და არავის არ ქონდეს მაგია თქვენზე გაკეთებული. უბრალოდ აი ესე მიეჯაჭვეთ თქვენ რაღაცა საკითხს. ნახოთ, კიდევ ამოვიღოთ. თითქოს კონკრეტული პიროვნება ამოდის თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც ძალიან დიდი როლი მიუძღვის თქვენს აი ამ მიჯაჭულობაზე. თქვენ გამოჩნდით. თქვენ გამოჩნდით ძალიან კარგად. აი რომ გადალახავს ადამიანი აი ამ რაღაცა დათრგუნულობას, აი ამ ასე ვთქვათ, დამოკიდებულებას თქვენს აი იმ განწყობაზე და იმ მოლოდინზე. თქვენი მომავალი რა მოდის თქვენკენ? თქვენი მომავალი, გამოწვევა სამყაროდან. სამყაროდან გამოწვევა არის ესეთი, თითქოს ფინანსური, დიდი ფინანსური სიკეთე ჩანს თქვენკენ. აგრეთვე პედესტალზე ასვლა დაწინაურების სახით კიდევ ჩანს, კიდევ გამოჩნდა, ესე იგი მომავლიდან ჩანს ძალიან მაგარი პერსპექტივა და ამას გაჩვენებთ. ძალიან მაგარი პერსპექტივა, რომელიც უნდა დაინახოთ და რომელიც არ უნდა გაუშვათ ხელიდან. აგრეთვე კიდევ ჩანს სამყაროდან გამოწვევა კონკრეტული პიროვნებისგან, რომელიც გთავაზობთ თავის გრძნობებს და არ უნდა ჩაუკეტოთ გულის ენერგეტიკული არხი. და ვნახოთ, აბა კიდევ ამოვიღოთ, კიდევ სამყაროდან ძალიან ბევრი გამოწვევები მოდის მომავლიდან. კონკრეტული პიროვნება ჩანს, რომელსაც უნდიხართ, რომელსაც ძალიან, აი ძალიან გულში ყავხართ. ვნახოთ, აბა ცალკე შევეკითხოთ ახლა, თქვენ თუ დათანხმდებით ამ პიროვნებას, რას მიიღებთ? ეს პიროვნება არის ძალიან ისეთი დარდიანი თქვენს გამო, მართლა უნდიხართ და მას გონია რომ შანსი არ გაქვთ, შანსი არ აქვს უბრალოდ თქვენთან. შანსი არის სურველების ასრულებაც ჩანს, ოთხიანის კვერთხებით ამოვიდა, თქვენ ერთად ჩანხართ და რაც თავარია, თქვენ განთავისუფლებული ხართ აი მიზიდულობისაგან, რომელიც თქვენ განერვეულებდათ. ის გადადის წარსულში, სულ დასაწყისში რაც ვთქვი. და შემდეგ მოდის სამყაროდან გამოწვევები, ძალიან ისეთი საინტერესო, კარიერული, რაღაცა პერსპექტივები, რაღაცა პედესტალზე რომ ადიხართ დაწინაურების სახით, ხელფასის მომატების სახით. აგრეთვე ჩანს პიროვნება თქვენს პირად საკითხებში, პიროვნება რომელიც გთავაზობთ თავის გრძნობებს, უნდიხართ და ჩანს რომ თქვენ ჩანხართ ერთად მასთან ერთად. აი ეს მინდა გაჩვენოთ, პედესტალი და პერსპექტივები. ნახეთ, აი მონეტების დედოფალი ამოვიდა, პერსპექტივები ამოვიდა და ეს პიროვნება ამოვიდა.
რომელსაც იგი შემდე უნდიხართ და აგრეთვე ესეც ამოვიდა ოთხიანის კვერთხების სურვილის ასრულება. Ამ პიროვნებას უსრულდება სურვილი. Მოკლედ, ძალიან ისეთი კარგი, ჰარმონიული ურთიერთობა იწყება თქვენთან. აბა ვნახოთ კიდევ შევეკითხოთ მომავლის თემაზე. Მომავლის თემა როგორ ჩანს თქვენთან, აბა? Მომავლის თემა ისევ მომავლიდან მოდის თქვენთვის, აი ეს მოდის თქვენთვის მომავლიდან. ეს იყო პირველი ვარიანტი. Ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. ერთი წამით ვიღაცამ გამომიგზავნა SMS-ი. Პასუხებ ახლავე. Შემდეგ მეორე ვარიანტისთვის ნახოთ რა მოდის თქვენთვის, რისთვის უნდა იყოთ მზად. თქვენთვის იშლება წრიული ტარო. ო, რა კარგი არკანი გამზარა ქვემოთ ნახეთ. ძალა, მეორე ვარიანტზე ვსაუბრობთ. მეორე ვარიანტისთვის რა მოდის, რა მოიჩქარეს თქვენკენ, რა მოიჩქარეს თქვენკენ. ნახოთ. ერთი, ორი, სამი, სამ-სამი არკანი ამოვიღოთ. აი ესე. აქ ჩანს რაღაცა სიტუაცია, რომელიც წინ არ მიდის. თქვენ აკვირდებით ამ სიტუაციას და არ გინდათ დაწყება, ნაბიჯის შედგმა არ გინდათ, თითქოს ფიქრობთ, რომ თავი შეიძლება აგადგიოთ ამ სიტუაციამ, რომ არ არის თქვენი და ასე შემდეგ. ამ დროს ეს არკანი გეუბნება თქვენ, რომ ეს არის თქვენი სიტუაცია და ნუ იხევთ უკან, იმიტომ რომ ძალიან კარგ პერსპექტივას უშვებთ ხელიდან. აი ამას გეუბნებათ ეს არკანი. რაღაც შიშების გამო თქვენ იხევთ უკან. ამ დროს ძალიან ისეთი კარგი ენერგეტიკა ჩანს ამ სიტუაციაში და თქვენი რაც ავარია, თქვენ გეკუთვნით. სამყაროდან გამოწვევაც ჩანს ასეთი რაღაცა, თითქოს ვიღაცა გეხმარებათ, სპონსორი ან ვინმე. ნახოთ კიდევ შევეკითხოთ, ეს არის მეორე ვარიანტი. წრიული ტარო თქვენთვის. რაღაცაა რა მოდის თქვენთვის, ნახოთ. რა მოდის თქვენთვის? თქვენთვის მოდის, ეხლა ვეკითხვით რაც. თქვენ ოცნებობთ რაღაც ძალიან დიდ საკითხზე, გლობალურ საკითხზე, რომ თქვენ გინდათ იმის მიღწევა. აგროვებთ ფულს, მაგრამ გაკლდებათ, კიდევ გინდათ, ამისათვის საჭიროა დიდი თანხა, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. ნახოთ. სიზმარშიც რომ ნახულობთ, აი ისე. ამ ფიქრებში ხართ თქვენ და ამასობაში ვიღაც კონკრეტული პიროვნება, რომელმაც იცის თქვენი ამბავი, რომ თქვენ აგროვებთ თანხას, ეცდება თქვენთან, ასე ვთქვათ, ძალიან ისე შემოძრომას, ძალიან დიპლომატიურად და შეიძლება გთხოვოთ კიდევაც, რომ მასესხე, ამდენი მასესხე, იმდენი მასესხე და ამ დროს დაგიბრუნებ, იმ დროს დაგიბრუნებ, ერთ კვირაში დაგიბრუნებ, ერთ თვეში დაგიბრუნებ. არ დაუჯეროთ არავის, არც ერთ კვირაში არ დაგიბრუნებთ, არც ერთ თვეში და არც ერთ წელიწადში. თქვენ გახდებით თქვენს ფულზე უბრალოდ, აი ასე ვთქვათ, მათხოვარი რა, აი ცუდად შეიძლება ისმის ეს სიტყვა, მაგრამ თქვენს ფულზე მოგიწევთ მათხოვრობა, რომ დამიბრუნე ისა ესა და მოგიწევთ აჩოტების ჩაბარება, რომ იცი ამისთვის მჭირდება და დამიბრუნე რა ჩემი ფული. იმისათვის რომ გაინთავისუფლოთ თავი და აღარ დაგჭირდეთ აი ასეთი ნერვიულობა, ნუ ასესხებთ იმას, თუ აქვს თავი, თვითონ იშრომოს და თვითონ გამოიმუშავოს ფული, როგორც თქვენ დააგროვეთ. ესე არ არის? ხო, აბა ნახოთ ახლა. თქვენი საქმე მაინტერესებს მე და აი აქ წყალქვეშა დინებების სახით ამოვიდა ეს ადამიანი, რომელთანაც ფრთხილად უნდა იყოთ. თაღლითი, ასე ვთქვათ, თაღლითი. დიდი ფული იზიდავს დიდ თაღლითებს. აი ეს უნდა დაიმახსოვროთ, როგორც აქსიომა. დიდი ფული იზიდავს დიდ თაღლითებს. ნახოთ ახლა ჩვენ. ნახოთ მომავლის მეორე ვარიანტი, მომავალი.
კი ბატონო, წალქვეშა დინებები არ არის ეს, ეს არის სამყაროდან გამოწვევა. რაღაც სამართლიანობის არგანი ამოვიდა, აგრეთვე თქვენი მიზანი, რომელიც გინდათ რომ შეისრულოთ, ხო, აისრულოთ. ყველაფერი თავის დროზე მოვა, მაგრამ არ იქნება ძალიან მალე. ერთ კვირაში, ორ კვირაში ეს არ იქნება. ეს არის ძალიან დიდი გლობალური საქმე. ამ საქმეს თქვენ მიაღწევთ აუცილებლად. ცისკრის ვარსკვლავი ჩანს აქ და საქმის მიღწევა. ჩანს აგრეთვე ვინ არის ეს ქალბატონი. ხო, ну რაღაცა პერიოდი თითქოს გექნებათ აი ესეთი ნოსტალგია, ესეთი ფიქრები, რომ რა იქნება, როგორ იქნება, ეს ყველაფერი დასუსტდება და გადადის წარსულში. ნახეთ, დასუსტებული, ამოყირავებულია მთლიანად თქვენი სევდა, თქვენი ფიქრები და გადადის წარსულში. და რაც შეეხება თქვენს წარმატებას, ეს მხოლოდ სამყარო მიცის. აქ არის დაფარული ინფორმაცია და ვნახოთება თქვენ შანაფიქრთან დაკავშირებით, როგორ ხედავს წრიული ტარო. თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით ჩანხართ აი ასე გაძლიერებული. შეიძლება თქვენს გვერდით ვიღაც დგება, მამაკაცი ან ინვესტორი, რომელიც მხარში გიდგათ, რომ უღალატო ადამიანი, ძლიერი პიროვნება, ზურგს გიმაგრებთ და ამ პიროვნების დახმარებით თქვენ შეძლებთ ყველაფრის დაძლევას და გადალახვას. აი ეს არის უტოპია. ეს არის ადამიანი, რომელიც ეჭიდება გლობალურ ძალიან დიდ ფანტაზიებში და შეიძლება ითქვას, რომ ფანტაზიაც არ არის, შეიძლება ეს ფანტაზია ვიზუალიზაციათაც მოინათლოს, ასე ვთქვათ, თქვენი ჩანაფიქრი, რომელსაც უკვე კადრებად ხედავთ, იცით, რომ აი ასეთი მომავალი გექნებათ, ასე ვიქნები, ასე ვიქნები, ასე ვიქნები და თქვენ მართლაც იქნებით. მიაღწევთ ამ ყველაფერს, ოღონდაც არა იმ პერიოდში, როგორც თქვენ გონიათ. ჩანს ვარსკვლავი არა იმ პერიოდში, როგორც თქვენ გონიათ და აგრეთვე გაასუფთავეთ ეს სივრცე, ენერგეტიკული სივრცე თქვენი ლოცვებით, მედიტაციით, სანთლის ალით, ну, ტაძარში სიარულით, აი ამ ყველაფრით და აგრეთვე პიროვნება, რომელიც გიდგას თქვენი, თქვენს გვერდით. ინვესტორია თუ აი არ ვიცი ვინ არის, мама თუ მეუღლეა თუ საყვარელი მეგობარი მამაკაცი, ვიღაცა პიროვნება, რომელიც გვერდით გიდგებათ და გეხმარებათ აი ამ თქვენი მიზნების მიღწევაში. ესეც მეორე ვარიანტი. დიდი მადლობა, შემოკარგებო, რომ იყავით ჩემს გვერდით. ჩემს გვერდით კი არა და ჩემს გვერდზე. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს გამო დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და ჩავუსხდეთ და შევეკითხოთ დაროს თქვენზე, რა გჭირდებათ, რა გაინტერესებთ და მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით დამშვიდებული, გაწონასწორებული, გაფრთხილებული და შეიარაღებულიც. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.